მოგესალმებით მეგობრებო, დიახ, დაბრუნდა ზომბი აპოკალიფსი მეოცე ეპიზოდი და ჩვენ გავაგრძელებთ ეპიზოდებად. ასევე დაალაიქეთ ვიდეო და გამოიწერეთ არხი, 1000 გამომწერამდე დაგვრჩა 40 გამომწერი. ასევე აქვე იქნება გაფრთხილება, რომ ვიდეოში ისმის ხანდახან ხმები და დიდი თხოვნა იქნება, რომ ნუ შეიმჩნიოთ. ეხლა კი შევუჯექით ვიდეოს. აუ ძმა, აუ არა ზომბი, გადი აქედან. მოდი აქ. აუ არ იზღვის ძმა. ჯანდაბა. აა აა ფეხი, აუ სად არის ლექსო ამდენ ხანს? ამდენ ხანს კი არა და აუ რო დაიკარგა მონისო ვეღარ ვნახავ. ე ლუკა? ლუკა? ლუკა! როგორ ხარ? ბიჭო, აქ რა გინდა? აქ რა არა მიშავ, შენ ვა, ფრთხილად ზომბები არიან, წამო სადმე წავიდეთ. ეგა, წამო აი იქ შევეფაროთ ძმა. ბიჭო, სად იყავი აქამდე? ანუ სახლია ეს. აზზე არ ვარ ძმა. მე არ ყოფილა რა. არც მე პირველად ვარ ბიჭო ამ ქალაქში. ხადაო ჩემი. ბიჭო, რამდენ ხანი აღარ მინახე ხარ? სად დაიკარგე? თან შენც რომ მოხვდი აქ? წამო გავათვალიეროთ, აი იქნება რამე. წამო, წამო, წამო. კაი, კაი. მე ბიჭო, მესამე სართულიანი არის. აქ რა ხდება? აუ, აუ, ნახე ბიჭო, ნახე რა რა ხმები. სად? ვა, ვა ზომბი! მეორეზე. ჯანდაბა, ჯანდაბა, საჭმელი. დაიც. ზომბია ეს ტიპი, აა დაიც, დაიც, დაიც. დამეხმარ რა. დაიც, ძმა, შემო, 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 შემო. მე შემოვედი. შო, შო, განებე, განებე. ვიღაცა ისვრის. ჩესტია, აი ჩესტია. კაროჩე, ბიჭო, აქ ვიყოთ ეხლა რა. აქ ვიყოთ ეხლა რა, რამოდენიმე დღე და მერე რავი, დავათვალიეროთ. მაგრამ აქ ერთი ლოგინია. რა ხდება ძმა? აბა ნახოთ რა რაღაცა ბიჭო, არაფერი საინტერესო არა. რაც გამოგვადგება არაფერი ხო. არაფერი საინტერესო არ არის. What? What the fuck? ე, ვიღაცამ ჩაახველა. ბიჭო, ერთ წამ. ვიღაცამ ჩაახველა. გაიგონე ხმა? შორი. რაღაც ხმებია. ვინ არის? ეს ვინაა ძმა? გამარჯობა. დანი, დანი. გადი! გაიქეცი, გაიქეცი. მალე, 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 მალე. ამო, ამო, ამო. აი და გავიჭე. მალე, მალე. ვა, ვინაა ძმა, მკვლელი არის ტიპი. ცემე, ცემე. აუ, ეს ვინაა ძმა? აი, მაქედ რა ხდება? აბა, რამე არის? არც არაფერი. ვა, ლოგინი. რაღაცა ჩესტია ძმა. რა ჩესტი? რა ხდება? აა, არაფერი საინტერესო. აი ეს ღამის თევის სათვალე იქიდან რო წამოვიდე, ლექს რო დაიკარგა უფრო. რა ვითომ ძმა ეს? ორი ხო არ გინდა? რავი, კი. ყველა გავიკეთე რა თვენია. აჰა, მეც არა, მაგრამ ბევრი მოწა, აი სუპერმარკეტებში ვიყავი მიტოვებულ და რაღაცები. აა, რამდენი პური გაქვს მაინც? კაი, წამო. აი ბიჭო, წამო გავიდეთ გარეთ, ბიჭო, ხალხი მაინც ხო. შეიძლება გადარჩენილი. ხო, შეიძლება. აი, მაგრამ ჩემ უკვე გნახე ძმა. ხო, ბიტა მაქვს. გინდა რამე მოგცე შენც? დანა მაქვს. კი, რავი, რამე მომე რა. კაი, რომელი გინდა, ბიტა თუ დანა? დანა. აჰა. ბიჭო, ის ტიპი რო გავლახე ძმა, ის დამიგდო. აჰა. თავისი, რა ქვია? არმორი რა. ვა. რა მესტრესი. ხო, წეღან ნახე სხვათა შორის ქონდა. კაი, ნელა წავიდეთ აქ. არ მოკვდეთ. წავიდეთ, იქნება ვინმე ვნახოთ. ხო. ცოტა ფრთხილად. აი. კაი, აქ წამო ესე რა. წამო აბა. აქ ვიყავით ძირას მოსულები. ზომბები არიან, ფრთხილად დახოხავით იქ. ვა, ვა, ვა. ვიღაცის თავი მანქანამდე რამე. ჩემი კაი. აბა კაცი, კაცი, ვა, ვა, ფრთხილად. ეს მკვლელია ძმა ვეჭველი. მოდი აქ. რა უნდა მკვლელს ძმა? ე, ე. მოდი აქ. ვა, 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 სად შევედი? კი არა და. მალე, მალე გავიქცეთ, ე, გავიქცეთ. ვა, ჩემი იმენა არ მოგასვენებენ. აქ რა არის? მალე უნდა შემომტვრიო. არა, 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 ბიჭო, ძალიან კაი, კაი, წამო სხვაგან. ბიჭო, კარები ვნახეთ. რაღაც კარებია შენობის. ხო. ჯანდაბა რა. მანქანაში ხო არ შევიდეთ არ? აა, კაი. აუ, ბიჭო, რავი, სად შევიდეთ? ე, აქ რა ხდება? Welcome to Jumba Groceries. არ ვიცი რა ხდება. ხო, ბიჭო, ეს ვიცი, ეს ვიცი, აქედან რაღაც საჭმელი წავიღე ადრე. მართლა? ვა. ფრთხილად. ეს პურები აქედან მაქვს, ხო, ეს მაღაზიიდან. აა, ხო. აქ რამე არ იყოს. აი რაღაცა ჭიქა კიდე. არაფერია რა. ეგე ნამცხვარი. ხო, მიდი აიღე. აიღე, შენ გქონდეს. კაია, შევჭამ ეხლა. აა, ჩემი ბიჭო, იმ ბაზაზე სადაც ვიყავით, რავი, შენ თუ იცი, კაროჩე, ერთი ბაზა იყო რა. იქ ვიყავით ბიჭები და ლექსო დავკარგე რა და დღემდე ვეძებ, არ ვიცი მარტო მოხეტიალებოდი და. ლექსო ქალაქშია? არ ვიცი. ვა. რაღაცამ დამარტყა. ბიჭო ხო და ბიჭო ხალხი მოკლა და შენ კაი, ბიჭო, ვაფშე არ ვიცი ლექსო ცოცხალი არის თუ არა, ცოცხალი არის თუ არა არ ვიცი, იმიტომ რომ მე რაღაც რობოტს ვინ? მოიცა, გამო. რა ხდება? რა წავიდე, გახდა? ვინ იყო? ვინ იყო? ეგეთ არის, გაიკიდე. ვა, დაიცა. ეხლავე. სად წავი? ვინ? ვინ იყო ძმა? ვიღაცა იყო, ექიმს გავდა. მართლა? ვა. აქ რა ხდებოდა ძმა? აბა აქ შორს ვერ წავიდაო და დარწმუნებული ვარ. ო შანს აუ ზომბებო გადით რა. აქ ხო არ არის? თქვენი ნერვი სად მაქვს? არ არის. უკვე ძმა მივეჩვიე ზომბებს. რაც მე ამხელა გზა გამოვიარე. ბიჭო, გამექცა, ადამიანი იყო დარწმუნებული. აა, ადამიანი იყო. ვა, ზომბი მოდის. აჰ. აფეხი. აი ნელა უნდა ვიყო. აუ ეს ზომბები არა, აშკარად არ არის იქნებოდა, არ ვიცი სად წავიდა რა. ნერვებს მიშინია. უეჭველი ადამიანი იყო. ეს ზომბი დამეხმარე, აჰა, არ მოგეჩვენა? ანუ იმენა ადამიანი იყო? არა, ასე არ არის, ადამიანი იყო უეჭველი. აჰა. ბიჭო, შენ ხო ის იყავი ქიმიკოსი თუ ექიმი? არ ხარ ხო? ხო, რა ვიცი, წამოკიდე, უეჭველი აქ იქნება, შორს უეჭველი ძმა, შანსი არა. თან არც მოგეჩვენა როგორ. ეგე ეს ვინაა? დავინახე. გაფრინდა ძმა, ეგე? სად არის? რა გაფრინდა ბიჭო, ადამიანი არ ფრინდა. როგორ არა ძმა, გაფრინდა. თეთრი რაღაც იყო ძმა, თუ მეჩვენებოდეს, მე ვიყო არა კაცი. თუ მეჩვენებოდეს ძმა. ვა! აუ ხო გაახურეს საქმე. ძალიან დამაკლო. ჯანდაბა. იმე რა, საჭმელი ჭამე, საჭმელი. აი იცი ეხლავე ჯერ სადმე უნდა შევიდე. ვა, ჩემი. აი იცი ავიმატო. ნეტა სად ხარ? სახლში. კაი. იგივე სახლია მგონი ძმა, იგივე დიზაინით. არაფერი განსაკუთრებული. ვა, ბოდიში, ბოდიში. ეს აქამდე აქ იყო? მგონი არ იყო. რაღაც დალოქილია, ერთად გავტეხოთ აბა. დამეხმარე დავარტყა. დაიცა მიდი. აფერი არ არის. აა. მოწამლული. ეს აქაც უკვე. აქაც განგრეულია. გაფუჭებულია, ნახე. ზომ მართლა? აა. ხო, ფუ ჩემი. ნინჯაბები. ნინჯაბები ხო არ გამოგვადგება? კი, გამოგვადგება. მიდი, მიდი. რამე რო გავთხაროთ. და ხორცი და სტაფილო. მიდი აიღე. სტაფილოს ავიღებ, ხორცი შენ აიღე. კაი. კარგია, კარგია. ეგაა ძმა, კაია, რაღაცები ვიპოვეთ. მეტი საკვები გვჭირდება. აუ, სად არის რა ლექსო, ჩემი ლექსოს ვეძებ. აუ, არ ვიცი ძმა. დღემდე აი ასე არის ვიცი რომ დავინახე, აქ იყო სადღაც. რაღაცა ფრთხილად. ექიმი იყო, არ ვიცი. აუ, მგონი მოვიწამლე. ფრთხილად. მგონი მიკბინა. მოდი აქ, მოდი აქ. დატყნადი. აიგრე. წურია ძალიან, ბიჭო, აუ, არა. ჭიქა მაქვს, ბოთლი მაქვს, მაგრამ წყალი. აუ, ცუდია. მაგრამ რამე უნდა, სად უნდა ვნახოთ წყალი? აუ, ცალიელი აქედან უკვე დავლიე, სულ დამავიწყე. აა, მანდ იყავი ძმა? მარტო? აუ, აქედანაც დამილევია, აუ, რა გავაკეთოთ? აუ, არ ჯანდაბა და გაიკიდე, გაიკიდე, გაიკიდე. მოვდივარ. ეგე მგონი დავინახე მეც. ეგე ვხედავ. ეს ვინაა ძმა? მოდი აქ. ეხლა უკვე აღარ მეჩვენება. ორი წუთი გაჩერდი, არაფერს არ დაგიშავებთ. ორი წუთი გაჩერდი, არ დაგიშავებთ არაფერს. დაწყნარდი, დაწყნარდი და დაწყნარდი! ვახ! ვახ! ითვერ მოკვდა. ბიჭო. კაი, კაი, დაწყნარდი, მოდი, არაფერს არ დაგიშავებთ, არაფერს არ დაგიშავებთ, არა, არ გაიქცე. არ გაიქცე, არ გაიქცე, არ გაიქცე. ჯანდაბა, აუ, აა. მოიცა, მოიცა, რომელი ხარ შენ, რომელი ხარ? ერთი წუთი, ერთი წუთი, რომელი ხარ? მეგობარო, გაჩერდი. რა ქვია? მას გამოიხედ, მას ეს ვინაა ძმა? გამარჯობა. აი ეს იყო. გამარჯობა. ეს ადამიანი იყო. გამარჯობა, გამარჯობა. თქვენ ვინ ბრძანდებით? იქიდან ვარ რა, SCP-ის იმიდან აა ვარ რა. მონაწილე გამიგია სხვა SCP-ის მონაწილე ვიყავი რა. აა. ხო და ამ ქალაქს იმიტომ ეტირა დედა, რომ ისა ქვია, ერთი მხრით რაღაცა ინფექცია მოხდა და ხო, მე ერთ-ერთი ექიმი ვარ და ხო, ანუ უბრალოდ გაკვირდებოდი, მეთქი ვინები იყავით და მერე აქ ბანდიტებია ბანდიტები არიან სხვათა შორის და ხო, ვნახეთ სხვა არა, უშავს ვნახეთ ბანდიტები არის სხვათა შორის და ცოტა ფრთხილად იყავით და მე მგონა ბანდიტები იყავით თქვენც ბანდიტების წევრები იყავით და თურმე მივხვდი რომ მერე სურვიორები იყავით. ხო. მოკლედ, ისა, ხო, აბა, მოკლედ, ჩვენ ვეძებთ მეგობარს. მეგობარს? ხო, ჩემ მეგობარს ვეძებ, ლექსო ქვია რა. როგორ გამოიყურება? ყვითელი თმები აქვს, სტაფილოსფერი მაისურიაცვია, თუ გრძელმკლავიანი რაღაცა ქვია. გეხმარებით, გეხმარებით. აი მე არა ცოტა აუ, ყინი წაიგეს. და ეხლა ვერ მოკვდები. ეგა. წყურია ძალიან, წყალი ხო არ არის? კი, მაქვს, ეხლა მოიცა. დაიცა, წამო სახლში შევიდეთ სადმე და იქ აჰა, წყალი, აჰა, აჰა, ბევრი წყალია, ბევრი წყალია. ო, მადლობა, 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 მადლობა. წამო სახლში შევიდეთ. აი ეგ, აი ეგ, აი ეგ მოდით, აი ეგ. აი ეგ მოდით. კაი, ჰა. ბიჭო, ლუკა, აქ მოდი, აქ, აქ. ბარემ, აქვეა. მოკლედ, ესე იგი, დავჯდეთ აქ. რაღაცა წერია აქ. რა წერია? Ripped paper. აა, საინტერესოა. Picture of girl. აქეთ რა რაღაცის გადახსნილი პეპი. კაი. მოკლედ, აქ იხსნით ეხლა გარეგნობით როგორი იყო, კაშნი ქონდა, ქერა თმები ქონდა, ყვითელი თმები ქონდა. მე მგონი დავინახე ეგა. და ცოცხალია? ლექსო ქვია. ცოცხალი არის, მაგრამ ის რა ქვია, რაღაცა სკოლის იმითი გამოიყურებოდა, ტანსაცმელი ეცვა და თავისი ბაზა აქვს იქ სადღაცა. ბაზა? ე, საინტერესოა. და ხალხი ყავს გადარჩენილი და ანუ მის მისია აქვს. მერე ის დავინახე ერთხელ და უყურებდი, ანუ უთოთოლებდი მე საერთოდ. შეგიძლიათ გზა რომ მაჩვენოთ? თუ იცით? რავი, აღარ მახსოვს სიმართლე გითხრა, მაგრამ შეგვიძლია ერთად გადავჩეთ, რავი, პრინციპში. კარგით, რავი, იმედია მოუძემნი და რამე არმორი ხმალი, რავი, იარაღი ხო არა გაქვთ რომ ეს ამ აქ მარტო. და ისიც ჩემთვის რავი. დაიცა მაგრამ საჭმელი მაქვს, აღა დაიჭეთ. საჭმელი მე მაქვს არ გინდათ, მაგრამ ხო, მაინც მადლობა. ხო. კარგი, წამოვყევით, მე მგონი ცოტა არ იყოს გზა მახსოვს სადაც არის ბაზა გაკეთებული. კარგით, კარგით. ეს არის ქალაქ გარეთ, ეხლა ჩვენ ვართ ქალაქ გარეთ, საერთოდ ეხლა რაღაცა შემოსაზღვრული დიდი ბაზასავით არის უკვე შემორტყმული იქა. და იმ დიდ ბაზაში მოკლედ ეგ ტიპი არის ერთი, ვისაც ებეთ, ხო. ეს ბანდიტია სხვათა შორის, მოდი მოკლათ. ხო, ანუ რავი. სანამ აღარ მოგზდევთ. ძალიან ბევრი ბანდიტები არიან და ხო რა, ეგა მოკვდა. ბევრჯერ დავუტყავთ. ე, რაღაც არმორი დააგდო. ხო, არმორებს აგდებს იქ. მოგვიყვანა იმ კაცმა, მაგრამ სად წავიდა ეს ტიპი? ალბათ გაგვაცილა. რავი, სადღაც წავიდა. ხო, რავი, ხო, არ ესო იქ ვიღაცებს ხედავ? აქ არიანა ძმა და რა ვიცი, აბა ვიღაცის ლაპარაკი ის. მე ისვრიან. გემზე ბიჭო, გემზე ვიღაცები არიან. ე წამ არ გვესროლოთ, არა. არა, არა, არ გვესროლოთ, არა. ისა ბაზარი არა, ხო არ გვესროლოთ. არა, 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 დაწყნარდი, არ გვესროლოთ, არა. მანიაკები არ ვართ. მოიც, მოიც, მესვა, გაჩე, გაჩე, გაჩე. ნელა, ნელა. ბიჭო, მეცნობა სხვათა შორის ეს ტიპი. მე წამო დავაკვირდეთ ვინები არიან. ბიჭო, ეს ტიპი არ გეცნობა? წამ, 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 აქ. არ გვესროლოთ, არ გვესროლოთ, არ გვესროლოთ. არის, არა, ის მოა ფრთხილად! არ გვესროლოთ, არა. ბიჭო, რატო ისვრიან? კაი, კაი, ბეცო, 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 მოჩიე. ბიჭო, მეცნობა ეს ტიპი, ე. ზდარობა. გამარჯობა. ვინები ხართ? ბიჭო, მე ძალიან მეცნობი მეგობარო შენ. ორ წამ, ვინები ხართ? მე თემო მქვია, ამას ლუკა. ხო, ვინ მოგიყვანათ? აქ ვინ მოგიყვანათ? ერთი კაცი იყო, სკ ბესო, მოდი, ე, ბესო. ბესო? ბესო, მოდი. ბესო? ბესო, ბიჭო! ვინა ხარ? არ გახსოვ, არ თემო ვარ. მოდი უკვე. ე, ნუ მესვრი, კაი, კაი. ხა დამივიწყდა ჩემი კაი. კაი, კაი, მოდი, ბესო, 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 მოდი, ე, დაიკიდე. ჩვეულებრივ სურვიორები არიან. რავი რა, არაფერი ანუ ერთი კაცი იყო თეთრებში ჩაცმული რა და მიგვასწავლა ბიჭო, ბესო ხო იცი ვინცაა ეგა. უნდა მოსაკლავი ეგ. ანუ ის. მოიცა, ანუ თქვენ მაგათთან მუშაობთ? არა, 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 რა მუშაობ, ჩვენ პროსტო მოქალაქეები ვართ, რავი, მეც პირველად ვარ ამ ქალაქში და მოქალაქეები ვართ გადაფენილები. ხო, ორი წამი იქ ბანდიტია, ორი წამი უნდა მოკლა ეგა. ხო, ბანდიტების წინ ჭამენ. ხო და მოკლედ ჩვენ იმ კაცმა მოგვიყვანა თქვენთან. ჩვენ უბრალოდ მოქალაქეები ვართ და არაფერს არ გიშავებთ. უბრალოდ თქვენი ადგილსაყოფელი მაინტერესებდა. ერთი მეგობარია, ლექსო ქვია, ვიცნობ რა. და დღემდე გონია რომ მკვდარი არის და რავი, თუ მკვდარია რაღაცზე ვეძებთ, მაგრამ შეიძლება არ იყოს მკვდარი. რა? მე? არ ვიცი, ესე ვინები არიან ვაფშე. ბიჭო, მეცნობა ეს ტიპი. ლექსო და ლექსოც მეცნობა. ერთი წუთი, ამას ყვითელი თმები აქვს. ის ბიჭო, შენ ლექსო ხო არა ხარ? ე? არა. ლექსოა ძმა. საიდან იცი ესენი? ლექსო. არ გახსოვ, არ? ჩემი ლექსო, ლექსოა ძმა და ეს კიდე ბესო არის ძმა. წამოდივარ თან ძალიან ბევრი ზომბები არიან, ზევითკენ ავიდეთ. კაი, წამო ზევითკენ ავიდეთ და ზევით ვილაპარაკოთ. ხა დავბრძმა, ლექსო გაიჩნდა მანე. ესე ერთი ალბათ წარმომათ ახლა გავიშვი. არის ძმა ეს. ოი და ამას მე ჩემი იმენაც მივდივარ. რამხელა ადგილია ძმა რა იყო. ჰაიდაუთი იყო ეგ. რა დაო ძმა. ხო. მოდი აქ! სად ვართ? როგორ გაგვთიშეს? ბიჭო. მისმინეთ. მისმინეთ. კაროჩე, თქვენ ახლა გაძევებული ხართ ამ ქალაქიდან. ეს ქალაქი თქვენი არ არის და წადით მეორე ქალაქში. არა, არ გვესროლო. ვსო, კარგად. აა! აი ეს მოკალი.